წვის შემდეგს რომ ჩემი შეგრძნებით მსოფლიო ჭკუიდან იშლება. მე ასეთი პასუხი ტექნიკური პრობლემების თაობაზე დამოულოდნელი რემონტის შესახებ ძალზე უსაფუძვლოდ მეჩვენება. არ ვიცი ვინ არის იქ დირექტორი და ვინ არის მინისტრისთან რა თხოვნა წამოიჭრა. არ ვიცი ვიცი რუსეთში ვერ გამიგია ასევე ჩვენ შევეჩვიეთ რუსეთში კონცერტები უქმდება. რომ ასეთი რამ საქართველოში მოხდებოდა საქართველო რო წყოვმენის ყოველთვის კარგად გვეპყრობოდა ჩვენ მე უბრალოდ ვერ გამიგია ეს ემოციები და ეს ყველაფერი ის არავითარი ინფორმაცია არ მაქვს ამის თაობაზე მიზეზი თქვენ როგორ ფიქრობთ რა შეიძლება იყოს მაგალითად კომპანია რომელსაც ძალიან სერიოზული ზიანი მიადგა ეს არის ის კომპანია რომელმაც უზრუნველყო ბილეთების გაყიდვა ახლა ამბობს რომ მთელი თანხა უნდა ანაზღაურონ გაუქმდა და არიციან რის გამო საბოლოო ჯამში მათ არ აქვთ პასუხი რის გამო გაუქმდა იმიტომ რომ კონკრეტული შენობა რომელ შენობაზეც იყო საუბარი და თქვენც ახლა ახსენეთ ამ შენობას მანამდეც ჰქონდა პრობლემები ეს არის ველი შენობა შესაბამისად ახალი აქ არაფერი არ უნდა მომხდარიყო თუმცა ეს კომპანიები საუბრობენ ხელისუფლების მიზანმიმართულ გადაწყვეტილებაზე რომ მათი მხრიდან მოდის ეს გადაწყვეტილება ამ კონცერტის დაბლოკვის თაობაზე Я ничего не знаю. მე არაფერი ვიცი და არაფერ არ მიყვარს, არ მიყვარს ვარაუდები, გაუთავებელი ვარაუდები. თუ კი რაღაცა სახელმწიფო სტრუქტურა, სტრუქტურები, რომლებიც აი ზუსტად ასევე იქცევიან, როგორც რუსეთის შესაბამისი სტრუქტურები, ჩვენს მიმართ ხელოვანთა მიმართ ეს ძალზე უსრაურა ჟღერს და უსრაურად მოშანს. აი თქვენ დიახ, თქვენ გვახსოვს რომ 24 თებერვალს მოხდა თავდასხმა, ასე ვთქვათ, პუტინის არმიის მხრიდან უკრაინის მიწაზე და 25 თებერვალს თქვენ გააკეთეთ პირველი განცხადება, ძალიან კრიტიკული, მძიმე იყო თქვენი განცხადება და მოუწოდეთ რუსეთის არმიას და სახელმწიფოს რომ შეეჩერებინათ და შეჩერებულიყვნენ და შეჩერებულიყო ეს სასტიკი ომი. ხომ არ ფიქრობთ რომ თქვენი აი ამ ტიპის განცხადებები ახდა თუნდაც აი ამ კონცერტის დაბლოკვის მიზეზი. მე ყოველთვის ფიქრობდი, შეიძლება მე ვცდებოდი კიდეც. მე ყოველთვის მიმაჩნდა, რომ საქართველო აი ამ კონფლიქტში სიცოცხლის უკრაინის მხარეზე დგას. შესაძლოა მე მაშინ ვცდებოდი და ძალზე დაცანანია, თუ კი შეცდომა. კი ბატონო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რეჟიმი რამდენად დაუნდობელია? მაგალითად, ალა პუგაჩოვა, რომელიც ვიცით, რომ უკრაინის ომის შემდეგ მან დატოვა რუსეთი და წავიდა რუსეთიდან და სახელმწიფო დატოვა, წავიდა მის ოჯახთან ერთად, დღეს იმყოფება რუსეთში. ასეთი ადამიანების მიმართ თქვენი სახელმწიფო როგორია, როგორ ეპყრობა, რამდენად დაუნდობელია? რა საფრთხეებს შეიცავს მაგალითად ალა პუგაჩოვას დღეს მოსკოვში ყოფნა? Я надеюсь. Имес გამოვთქვაф. Я оптимист. Оптимисти გახლავართ. მე ფიქრობ, რომ მას არავით არის საფრთხე არ ემუქრება დღესდღეობით. რა იქნები ხვალ, მე არ ვიცი, მაგრამ სამართლიალობის და გამოვიტყვი, რომ ალაბორისოვნა არავით არის განცხადება არ გააკეთა ჯერ ამ სპეცოპერაციის თაობაზე. და მე ამიტომ ვერ ვხედავ, რომ არსებობს ეს რაიმე მიზეზი, რომ პუგაჩოვას და მისი ოჯახის მიმართ მაცინავდეთ რაიმე გამოიყენდონ რა მოიმოქმედონ. თუმცა მაქსიმ გალკინ გვახსოვს რომ საკმაოდ კრიტიკული იყო ის ამ შეფასებებში და სხვათა შორის მაქსიმ გალკინის კონცერტიც გაუქმდა საქართველოში რომელიც თებერვალში უფრო სწორედ ოქტომბერში უნდა ჩამოსულიყო თბილისში ну так максима галкина ისეთ მაქსიმიც არსა მოსკოვში სხვათა შორის მე მგონი ყველაფერი ნათელია აბსოლუტურად ლოგიკურია